ამასაც ცალკე გადავიხევ. მოკლედ არის ესეთი თურქული ნახევრად ავტომატური 12 კალიბრის სანადირო იარაღი, რომელიც ძლევს 700 ლარი. არის ხის კონდახით და ანალოგიური არის პლასმასის კონდახით, რომელიც არის ფასი 650 ლარი. მე თვითონ მაქვს ნაყიდი და მშვენივრად ისვრის ჩემო გარკვეულ. ძალიან ლამაზი კონდახი აქვს. ძალიან ლამაზი ფაქტურა აქვს. სახლში მაქვს და სანადიროთაც დავდივარ ამ თოფით და ისვრის მშვენივრად. 34, 36, 40 გრამიან ვაზნებს ამუშავებს იდეალურად. მეტი დიდი ვაზნა მე ჯერ არ მისვრი. მოკლედ არის ორ ვერსიაში. არის პლასმასის კონდახით და არის ხის კონდახით. არის ძალიან ლამაზი ფაქტურა. ფასი 650 ლარი, ფასი 700 ლარი.